გამარჯობათ მეგობრებო. ალბათ გახსოვთ ეს ავტომობილი ჩვენი წინა ვიდეოებიდან. და როგორც იქნა, მე ვფიქრობ, რომ დავასრულე და შეიძლება ცადოთ დაქოქვა, დაიქოქება თუ არა, რა მოხდება. უნდა დაიქოქოს, ყოველ მიზეზს გარეშე, ყველაფერი იდეალურად არის გაკეთებული აბსოლუტურად. ჯერ აქ ცოტა რაღაცები კიდევ არ არის დასრულებული, ხედავთ აქ დაშლილი არის ნახევარი რაღაც რაღაცები, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ზად არის დასაქოქად იმისათვის რომ გავიგოთ მუშაობს თუ არა და ნორმალურად არის თუ არა ჩატარებული ის სამუშაო რაც გავაკეთე. ეხლა მე პირველც დას ვწდი, მაგრამ დაქოქვას არ ელოდოთ, იმიტომ რომ არ დაიქოქება, რადგანაც ბაბინებიდან ჩახსნილი მაქვს დენის კაბელები, რადგანაც რამოდენიმეჯერ უბრალოდ დავატრიალოთ ძრავი, რომ ზეთი ცოტათი ამოიტანოს ზემოთ. ამის შემდეგ შევაერთოთ ჩვენი კაბელები და ვცადოთ დაიქოქება თუ არა. მოდით დავატრიალებ ახლა პირველად ას სი. Like you show, I took 20 cabinet of me. Cabinet of share table, yeah. I have not got, I cook about 2 hours. Two bragunis, how I can never agree with that. ჩვენი პორშინევი ამოცვიდება ზემოთ. ნახოთ რა იქნება. Ვიტყვი არ დაიქოქებაო, აბა, რა თქმა უნდა, მკითხები. მაი დავკოქე, ვერ დავკოქე. ცოტა ხანი იმუშაოს ახლა, რადგანაც მინდა რომ ცოტა შეზეთვა გქონდეს, ამოვიდე ზემოთ. გესმით ალბათ ტალკატელების ხმად, როგორ ტიკ-ტიკე, მაგრამ ტალკატელები როგორც ნახეთ, სულ ახლები შევცვალეთ, ყველა ახალი ტალკატელი არის, ამიტომ ჯერ ზეთით უნდა შეივსოთ. ამას აბაროთზე დავიკავებ რამოდენიმე წუთის განმავლობაში და შეივსება მთლიანად ზეთი. ხოლო რაც თავარია, ძრავი მუშაობს იდეალურად. რა თქმა უნდა, ცოტა ბოლი უკნიდან, გუშიტელიდან იყო, რადგანაც ყველაფერი დასრული იყო აბსოლუტურად, ტურბოზე გადატანილი ჰქონდა ყველგან. და ალბათ ნახეთ, 15 ლიტრი წყალი იყო. ამ ძრავში არ დაგავიწყდეთ 15 ლიტრი. ფერი ზეთით არის დასრული და არ ვიცი ხედავთ თუ არა, ყველგან მოდის. ყველგან მოდის, აი ბოლი ამოდის.
ყველგან, რადგანაც დასრული იყო ყველაფერი, ახლა აბაროტმა დაიწია, დადგა თავის დონეზე, ტიკ-ტიკი გვესმის ისევ ალკატელების, მაგრამ ამას გამოვასწორებ. მოკლედ თავარია დაიქოქა და მუშაობს საკმაოდ კარგად, მინდა გითხრათ. მე კი გავაგრძელებ ახლა, რომ ეს ტიკ-ტიკი შევაწყვეტიო და გავავსოთ ალკატელები ზეთი. ცოტათ გახურდეს კიდევ და მერე შევძლებ უკვე, რომ გაზი მივცე და დავიკავო აბაროტზე, რომ ზეთი შევავსო მთლიანად ალკატელები.